ეუთო-ს გენერალური მდივნის ლამბერტო ძანიერისა და საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის გრიგოლ ვაშაძის შეხვედრა საგარეო უწყებაში. მხარეებმა შეხვედრაზე რეგიონში არსებული ვითარება, საქართველოს წინაშე არსებული საფრთხეები და შემოდგომაზე დაგეგმილი საპარლამენტო არჩევნების თემები განიხილეს. როგორც ვაშაძემ განაცხადა, საქართველო რუსეთის ვეტოს მიუხედავად ეუთო-ს მისიის დასაბრუნებლად მუშაობას გააგრძელებს. ეუთო-ს გენერალურმა მდივანმა განაცხადა, რომ ეუთო აქტიურად იქნება ჩართული ყველა იმ სამშვიდობო პროცესში, რომელიც საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებთან არის დაკავშირებული. ეუთო-ს საპარლამენტო ასამბლეა მოუწოდებს მხარეებს დაიცვას საერთაშორისო სამართლის პრინციპები და შეასრულოს შეთანხმება ცეცხლის შეწყვეტის შესახებ. ორგანიზაცია ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის ოკუპირებულ ტერიტორიებზე დაშვებას დაჟინებით მოითხოვს. რაც შეეხება საარჩევნო პროცესს, დილით ჰქონდა შეხვედრა ოპოზიციასთან. ოპოზიციის წარმომადგენლებმა გააჟღერეს საჩივარი იმასთან დაკავშირებით, რომ არ არის თანაბარი პირობები შექმნილი მართლმსაჯულების თვალსაზრისით. ამ თემის განხილვას ნამდვილად ვაპირებ. ვისაუბრეთ იმ საფრთხეებზე და გამოწვევებზე, რაც არის ჩვენ რეგიონში და იმაზე, როგორ უნდა დაუპირისპირდნენ ამ საფრთხეებს და გამოწვევებს ეუთო-ს და მისი წევრი ქვეყნებიც და განვიხილეთ ნდობის აღდგენის პროცესი, რაც შეეხება ჩვენ ოკუპირებულ ტერიტორიებს. ჩვენთვის უზარმაზარი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ეუთო-დან, ოდირიდან ჩვენ მივიღეთ უკვე დამკვირვებლები, რომელიც წინა საარჩევნო პროცესებს აკვირდებიან.